ეს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით რუმინეთის ახლო დანიშნულებად ცნობილ საქართველოში რადუ ჰორუმბასთან ერთგვარ წოდებული მსგვალი მაგიდის ფორმატი შეხვედრა შედგა რუმინეთის ელჩსა და საქართველოში მოღვაწე ბიზნესმენებს საშუალება ჰქონდათ თემშელად ქვეყანას შორის არსებული ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების პერსპექტივებზე შეგახსენებთ რომ მსგავს შეხვედრებს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატებთან რეგულარულად ატარებს ტრადიციულად რუმინეთთან ჩვენ გვაქვს საკმაოდ ისეთი აქტიური სავაჭრო ბრუნვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი საშუალება არის, იმიტომ რომ ჩვენ ერთი დავარქვათ ერთი რეგიონის სივრცეში ვართ, ასე რომ უნდა გამოვიყენოთ ყველა საშუალება იმისთვის, რომ გაიზარდოს ორფრული ბრუნვის პერსპექტივები. რაც შეეხება სექტორებს, სექტორები არის სოფლის მეურნეობა, იგივე არის სხვადასხვა სავაჭრო მიმართულებები. მე მოხარული ვარ, რომ საშუალება მომეცა ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოსთან ერთად გვემსჯელა რუმინეთ საქართველოს შორის ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობების გაუმჯობესების პერსპექტივებზე. პირადად ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ საქართველოსთან სავაჭრო კავშირების განვითარებაში. აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოს საკმაოდ მნიშვნელოვან კორიდორს წარმოადგენს აღმოსავლეთისა და დასავლეთის ქვეყნებს შორის და რუმინეთის ინტერესები თქვენი ქვეყნის მიმართ ამ ფაქტორითაც არის გამოწვეული. მე მჯერა, რომ სწორედ ამგვარი შეხვედრები შეუწყობს ხელს ჩვენი ორი ქვეყნის დაახლოებას.